განსაკუთრებული ადამიანი, იუბილარი უნდა შემოგვიერთდეს ჩვენ ახლა, რომელსაც დღეს 78 წელი შეუსრულდა და მან გადაწყვიტა, რომ ჩვენთან ერთად აღენიშნა. ეს მნიშვნელოვანი თარიღი და თუ კი ვინმეზე შეიძლება ითქვას, რომ ფეხის წვერებით შემოიარა მთელი მსოფლიო, რასაკვირველი ერთ-ერთი უპირველესი ბატონი ფრიდონ სულაბერიძე გახლავთ, რომელსაც ვთხოვ, რომ შემოგზანდეს ახლა სტუდიაში და პროზარეთ მათი და ამ არაჩვეულებრივი ანსამბლის ამსახურება, ის საოცარი წარმატება ქართული კულტურისა, ქართული ჯიშისა, გენიისა, რომლის შესახებაც გრიგოლ რობაქიძე წერდა სხვა ვერიცეკვებს, რასა არ ეყოფა ქართულ ცეკვასო, ერთ-ერთი სწორედ ბატონი ფრიდონის გახლავთ. ბატონ ფრიდონს ხოვთ ახლა რომ შემოგზანდეს სტუდიაში. თან დღეს ბატონი ფრიდონის დაბადების დღეა. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. ბატონო ფრიდონ, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. დაბრძანდით ჩვენ განსაკუთრებულად გიხარია თქვენთან შეხვედრა და მადლობა უნდა გადაგიხადოთ მთელი თქვენი შემოქმედებით. მილოცავთ დაბადების დღეს. დიდი მადლობა, უმრავლეს მადლობა. გიყვართ საერთოდ თქვენი იუბილე დაბადების დღის აღნიშვნა, გიყვართ? არა, ეხლა ისე რომ ყოფილი არ არისო ესეთი დაბადება, ისე რომ გამოკვეთილად გადამეხადა, მაგრამ დღეს არის ჩემი დაბადების დღე. და ამიტომ გიმოცავთ, და ისე რომ ეხლა რაღაცა ესეთი, ანუ განსაკუთრებით არ აღნიშნავთ რომ გიმოცავთ, ხო? იმიტომ რომ არ არის გვალით არიხი, ხო? 18 წელს გავხდი 60 და ძალიან ახლო მივედი 80 წელთან. აი 80 აღნიშნავთ ისე რომ გარჩა, ხო? აი რამალე მოდის ესე რა უცბად გადის რა. გადის უკვე მომიახლო და 80 წელი ეს. უცბად გავიდა, ამხელა გზა, ამხელა კარიერა, აი ასეთი მართლაც ამოუწურავი თავგადასავალი თუ შეიძლება ასე ითქვას, რასაც ქვია თქვენი ცხოვრება. მალე გავიდა, აი დღეს როდესაც ახასებთ ამ გზას. მადლობა, მალე გავიდა. როგორ უცბად უცბად გავიდა, რაღაცნაირად აი სულ შომაში ვარ, სულ რეპეტიციები, სულ ისა და ალბათ ამიტომ რო ვარ სულ დაკავებული და სულ რეპეტიციებ, ამიტომ მიდის ეს დრო უცბად. და აბა ახალგაზრდებთ არა ვარ ჩართული და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდებული, იმიტომ რომ ყოველ დილას გავბივარ 50-40 მოცეკვავე მელოდება და შემართებით არიან ისინი და მეც აი ახალგაზრდული შემართებით. ბატონი ფრიდონი, რომელიც პლეხანოვს ვიტყვი, ჩვენ პლეხანოველებს გვიყვარს ამ სიტყვის თქმა, გამართული მიდის ხოლმე აღმაშენებს და ერთ სიამოვნებაა მის შეხედო. ბატონო ფრიდონ, აი ესეთ საინტერესო ცხოვრების გზა, ხო? ჩვენ სულ ვამბობთ და ვამაყობთ, როცა სუხეშვილებს საუბრობენ, ამბობენ ხოლმე, რომ ლასკალას თეატრი, რომელშიც პირველი შემთხვევა იყო, რომ საბალეტო დასის გარდა მოცეკვავეები შევიდნენ და რამდენჯერ აიხადა ფარდა? 14 ჯერ მაყურებელმა ოვაციებისგან ფარდა. იყო უამრავი წარმატება, მაგრამ აი ამ 78 წლის მანძილზე ალბათ იყო სირთულეები და რა ბევრი გულისტკენა, რომელიც სულ ახლავს, ხო, თქვენ ცხოვრებას. ის მაგის გარეშე არ შეიძლება. და მართლაც ძალიან დაძაბული იყო ჩვენი შრომა, ქონდა ძალიან დიდი გასტროლები. ეხა წარმოიდგინეთ თქვენ გასტროლი 120 კონცერტს იცეკვებ, 120, 140 კონცერტი, 90 კონცერტი. ეხლა ეგეთ რაღაცები არ არის. ეხა 3-2 კონცერტი, 4 კონცერტი მიდიან ჩინეთში და ჩვენ აი ესეთი ძალიან მრავალი კონცერტები ქონდა და ძალიან დაძაბული და ეს თუ ალბათ გახსოვთ თქვენ, როგორი სპექტაკლი იყო ქართული ცეკვის 2 საათიანი და იცით რა, წაიკითხავდი საქართველოს ისტორიას, რომ დაიწყებოდა ჩვენი ყველა კუთხის ცეკვები იყო, ყველა კუთხის ცეკვები და თანაც ესეთი ესკიზები, ვირსალაძის დახატული კოსტუმები იყო არაჩვეულებრივი და ეს იყო ის რა, ჩვენ თვითონაც აი როგორი ჩართული ვიყავთ იმ მაყურებელთან, აი არ მახსოვს მე რომ მაყურებელი ყოფილიყო რაღაც გულგრილი, აი სულ იყო რაღაც არაჩვეულებრივი მოვაციები, იყო ტაში, იყო საოცრები და არ გვიშვებდნენ სცენიდან. აი ხა ხედავ სწორედ ამ. მე მახსოვს ვენაში გამოდიოდით ესეთ პრესტიჟულ თეატრში და რო დამთავრდა კონცერტი, ბატონმა ილიკომ დაინიშნა დრო 9:30 საათი იმის მერე რომ ჩვენ დავამთავრეთ, და არ წავიდა ხალხი და ისევ გაგვიყვანეს სცენაზე და ისევ ვიცეკოთ და ისე ხო. ბატონო ფრიდონ, აი თქვენ არტისტულიც იყავით, აი თქვენ ცეკვებს როცა უყურებ, ხო? აი სახითა, ჯესტიკულაციით, მიმიკით, დრამატურგიაში იყავით ჩართული და ამბავს ყვებოდით იმ მონახაზისას, რასაც უხეშვილები თამაშობდნენ, ხო? ბატონ, კი, აბა სხვა რამე როგორ შეიძლება. მე ვიცოდი რას ცეკვავდი.
მე ვიცოდი რა შინაარსიც იყო ის ცეკვა. როგორც როლი ასე ქონდა. აბა რა ეს როგორც სახეობი მე რო თქვი ერთხელ ვთქარ ელიკოს უხში რატომ სახეობი არ გა რატომ არ თქვი ტრავმატიულია კიდე რა მომკლა. როგორ აბა ვინახარ სახეობი. აი როგორია ეს როლი მართლაც ქართველი მოცეკვავე მამაკაცი. რა მართლაც დიდი როგორ შენ ხარ ქართველი ჩოხაკაცია და გამოდიხარ სცენაზე და ერის სახე ქართველი კაცის სახე ის რაინდი ის მოწიწება ქალის მიმართ რაღაც საოცარი როლი გაქვს ყველა ეს ცეკვები არის ესეთი სხვადასხვა ცეკვები სადაც ის უნდა დახვეწო უნდა გამოხვიდე უნდა ეს არ არის რომ გამოხვიდე და ისეკო არა ეს არის მართლაც აი როგორც სახეობი რომ მიიღებს როლს და იმუშაოს ამ როლზე აი ესეთი იმაზე იმას ის სიტყვებით გადმოგცემს ის ლაპარაკობს ის ყველაფერს იძახის ჩვენ ცეკვით ვიძახით მიყვარ ხარ თუ არ მიყვარ ხარ აი ესეთი და ისა გვაქვს და აი კინტორო ხარ კინტო უნდა იყო თავადი ხარ თავადი უნდა იყო აჭარელი ხარ აჭარა აი ესეთი მაგრამ რეალურ ცხოვრებაში ძალიან რთულია მიხვდე უყვარ ხარ თუ არ უყვარ ხარ ოდესაც სულ გასტროლზეა წასული სულ კონცერტები აქვს უგეუბნება რომ მოიცე ჩამოვალ ხოლ ჩამოვალ ზე ჩამოვალ ჯერ 20 კონცერტი მაქვს ჩასატარებელი ბევრი რამის დათმობაც გიწევს და თალბათ აი ამ წარმატების და ამოვაციების მიღმა ხო დაძაბული ცხოვრება ქონდა დაძაბული აი და ართულებდა ეს მაინც აი სხვა მიმართულებით გიქმნიდა ცხოვრებაში პრობლემებს რომ თუნდაც აი ასეთი მოთხოვნად და ასეთი დაკავებული იყავით ჩვენ უკვე როგორ ისე იმდენად შეჩეულები ვიყავით და ისეთი პროფესიონალი ესეთი გზავირჩიეთ რომ არ არაფერზე არ გვიჭირდა არაფერს არ ისე იყო ძალიან ძალიან თავისუფლად ვიყავით და აქ საყვადურობდნენ ხოლმე ო სუკონს ისეთ ანსამში ვიყავით ესეთ სახელოვან ანსამში სადაც მოსვლა რომ მიიღოთ ადამიანი ის ძირა დღეში იყო და როგორი იმით იყო რომ იქ მომხვედრი იყო სუხიშვილების ანსამში ეს იყო რაღაც დიდი რაღაცა რომ და მართლაც ესეთ აკადემიურ ანსამში ასეთ სახელგანთქმულ ანსამში რომ მიიღებდნენ ეს იყო რაღაც სხვა რამე. აქ ძალიან თუმცა მაინც ალბათ მეგობრები იყვნენ გულდაწყვეტილი, ან ოჯახში იყვნენ ხოლმე შეიძლება გულდაწყვეტილი ხო მეუღლე. ჩვენ ვერ ვზრობდით მაგას, იმიტომ რომ ჩვენ იმდენად ჩართული ვიყავით ამ საქმეში, რომ ამას ვერ ვზრობდით. და ხელშეწყობაც ჰქონდათ, ანუ ყველა მოყვებოდათ აი ამ გზაზე. ორ ნაწილად იყოფა ჩემთვის ფრიდონ სულაბერიძის შემოქმედება. ერთი როგორც პრაქტიკოსი მოცეკვავე, რომელმაც ესეთი მნიშვნელოვანი ეტაპი განვლია და ერთ ჩვენ ერთ დღეს მოხდა ისე რომ დარჩით ანსამბლის გარეშე და უკვე აქედან იწყება როგორც ქორეოგრაფის მოღვაწეობა, რომელმაც 10 წლეულების განმავლობაში ფრიდონ სულაბერიძემ შექმნა განსაკუთრებული პერიოდი ანსამბლ რუსთავის ისტორიაში, დღემდე აქტიურად ხელმძღვანელობს ქორეოგრაფიულ მიმართულებას და ამ კუთხითაც ძალიან დაფასდა თქვენი შემოქმედება, ბატონო ფრიდონ, იმიტომ რომ აი მოცეკვა შეიძლება კარგად ცეკვას, მაგრამ როგორი ქორეოგრაფია, როგორ დადგავს, როგორ გააკეთებს იმ ცეკვებს, ეს ურთულეს რამეა. და მართლაც მე ისე დღეში ჩავარდი პირველად, რომ უკვე უნდა დამედგა, უნდა ცეკვები გამეკეთებინა. ეხლა ქართული ცეკვა ერთმანეთს გავს, მაგრამ ხო არ გამეორებ იმ ნახას რა სხვა ანსამბლს აქ. რუსთავი. სიახლე უნდა შეიტანოს. კი, რუსთავის ანსამბლი თავის ხაზი აქვს, თავისი მიმართულება აქვს, თავისი ჩვენ აი არ გადა არ უხვევთ არაფერს ქართული ცეკვა მიდის თუ და ქართული ხასიათებია და ამით ვამაყობ მე აი ჩვენ ვიყავით იაპონიაში თვენახევარი და ეს ქართული ცეკვა როგორ იცი 3000 კაციან დარბაზი 2000 ხო ნაკლები არ იყო სულ ტაშის ხრიალით მედეოდა ესე იგი ტაში გვაცილებდა მაყურებელ იყო უზარმაზარი წარმატება ესეც დიდი გამარჯვება იყო ქართული ცეკვის აი ეს ძალიან დიდი გამარჯვება იმიტომ იაპონია არ არის ისეთი ქვეყანა იმას ყველაფერი აქვს ნანახი და აი რუსთავის ანსამბლმა მართლაც დიდი წარმატებით მოიარა თელი იაპონია ბატონო ფრიდონ ჩვენ გილოცავთ გულწრფელად იმიტომ რომ თქვენ იმსახურებთ თქვენ შემოქმედებით წარმატებებს გისურვებთ მაგრად იყავით და არაჩვეულებრივი წიგნი გამოვიდა ბატონო ფრიდონზე და იქ ნახავთ ყველაფერს ამ ეგეთ არის ადამიანის შესაძლებლობა. ციფრები არის უბრალოდ სიმბოლური 78-ით და 80-ით. ასეთ ფორმაში არის ბატონ ფრიდონი და გიყვარს. მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა.